ჩათა გამარჯობა, საუბარი დაიწყოთ დღევანდელ რუსულ მართლმადიდებლობასა და მის როლზე რუსეთის ოკუპანტურ დამპყრობლურ ბრძოლებში. დღეისთვის ამ მოცემულობისთვის როგორ ხსნიან და რა გზავნილებით ამართლებენ პუტინის ომს უკრაინაში რუსის სასულიერო პირები და ასევე საინტერესოა კონკრეტულად პატრიარქი კირილე რა გზავნილებით შემოიფარგლება ამ დღეების განმავლობაში. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში აი რუსეთ-უკრაინის ომის და რუსეთის უკრაინაში შეჭრას თვალყურს პირდაპირ ვადევნებთ ჩვენ და აქ ხედავთ როგორ იმსხვრევა ათწლეულების და ბოლო რამდენიმე 100 წელიწადში ნაშენები მითი ერთმორწმუნე უფროსი ძმის და უფროსი ეკლესიის მიმართ. ჩვენ ხედავთ რასაკეთებს რუსეთის პოლიტიკური ხელისუფლება და ამავდროულად როგორ ამართლებს ამას ეკლესია, ანუ რა ფორმას უძებნის. არსებობს ესეთი ტერმინი პოლიტიკური მართლმადიდებლობა. და ჩვენ ახლა ვხედავთ კრემლის პოლიტიკური მართლმადიდებლობის შექმნილ ნარატივს, რომელიც ათწლეულების განმავლობაში იქმნებოდა, განსაკუთრებით ბოლო 2010 წელიწადია და ომის სამხედრო ოპერაციის დაწყების ეტაპზეც მაგალითად ვლადიმერ პუტინი საუბრობდა უკრაინაში მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი მართლმადიდებლების დაცვაზე, დღესახურების ეპისკოპოსების და ეკლესიის. ამავდროულად პატრიარქი კირილე გამოდიოდა და საუბრობდა აი ბოლო კვირას, შენდობის კვირა დღეს, როდესაც უკვე მარხვა იწყებოდა, დიდი მარხვა იწყებოდა, ისაუბრა რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომელიც რუსეთის სამხედროებმა 2014 წელს დაიკავეს, იყო მცდელობა დასავლეთისგან ჩატარებულიყო გეი ალბომები და ეს მითი, რომელიც წლების განმავლობაში იქმნებოდა და აპელირება ხდებოდა სულ აი ტრადიციებზე, მაგალითად ოჯახის იდეაზე, რომლის მცველად ევლინებოდა მართლმადიდებლობა და განსაკუთრებით ყველაზე ძლიერი პოლიტიკურად და ფინანსურად და იდეოლოგიურად რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი თეოლოგიური ფუნდამენტი და სარჩული აი ამ ომის გასამართლებლად. ჩვენ ამავდროულად უნდა დავინახოთ ისიც, რომ უკრაინის რელიგიური რუკა გაცილებით მრავალფეროვანია. უკრაინაში ჩვენ ხედავთ, ისინი არიან დიდი ნაწილი არიან უკრაინელები მართლმადიდებლები, თუმცა არსებობს ასევე გრეკო-კათოლიკური ეკლესია, რომის კათოლიკე ეკლესია, თუმცა მართლმადიდებელი ეკლესია იქ არ არის ერთიანი. არსებობს უკრაინის დამოუკიდებელი მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც 2018 წელს კონსტანტინოპოლმა აღიარა და მიანიჭა მას ტომოსი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას არ უღიარებია, და არსებობს რუსეთის საპატრიარქო, მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებული უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც ფაქტიურად გარკვეულწილად ერთგვარი გავლენის სფერო იყო, გავლენის მატარებელი კრემლის იდეოლოგიური პოლიტიკისა. და აი ამ პერიოდში, ამ ომის შემხედვარი თვითონ მთავრებმაც კი უკრაინაში, რომლებიც მოსკოვის საპატრიარქოს ეკვემდებარებოდნენ, დაინახეს რა სისასტიკეს აწარმოებს რუსეთი და ამავდროულად როგორ ამართლებს მაგალითად რუსეთის პატრიარქი კირილე, მიტროპოლიტი ილარიონ ალფეევი, ამავდროულად აი რამდენიმე დღის წინ იყო ერთ-ერთი ცნობილი მქადაგებელი არტემი, მამა არტემი, რომელიც პატრიარქ კირილეს დაქვემდებარებულ მონასტერში მოღვაწეობს, ის პირდაპირ საუბრობდა, რომ პირდაპირ ამართლებდა, თუ რა ეს არის წმინდა ომი კოლექტიური დასავლეთის წინააღმდეგ. აი ესეთ ქადაგებებს ჩვენ ძალიან ბევრს ვნახავთ და სამწუხაროდ ეს ქადაგებები არ არის მხოლოდ რუსეთში. ეს ქადაგებები ჩვენ თუ გადავხედავთ და დავიწყებთ საეკლესიო პრესის ანალიზს გავაკეთებთ, საქართველოში გულისხმობ, ძალიან ბევრ საეკლესიო ლიტერატურაში და რელიგიურ ლიტერატურაში, მათ შორის მართლმადიდებლურ წყალებში მართლმადიდებლურ წიგნებს ნახავთ სწორედ აი მითებით შექმნილს, რომელიც ადამიანების გონებაში, მართლმადიდებელი მორწმუნეების გონებაშიც იკავებს ადგილს, როდესაც ჩვენ ნახულობთ, კითხულობთ, როდესაც ეს ვრცელდება. და ჩვენ არ უნდა დაგვაიწყდეს, რატომ არის მნიშვნელოვანი რუსეთისთვის და კრემლის პოლიტიკისთვის დასაყმენი რელიგია, ერთმორწმუნეობა. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ამის კარგი მაგალითი, როდესაც ქართლ-კახეთის სამეფო გაუქმდა და ჩვენ გავხდით რუსეთის და შემდეგ სხვა სამეფოებიც, გავხდით რუსეთის ნაწილი. პირველი რაც ხდებოდა და თუ როგორ შეიძლებოდა ცარისტული რეჟიმი გავრცელებულიყო
საქართველოს სამეფო სამთავროებში. ამის ერთ-ერთი მოკავშირე რუსეთმა დაინახა იმდროინდელი სამღვდელოება და თავადაზნაურობა, ხომ? პირველი რუსის ჯარი, როდესაც შემოდის თბილისში, მათ ჩამოაგდ წმინდა ნინოს დაკარგული ჯვარი. და მას როდესაც манифестс імператори Павле I მოაწერს ხელს, ეს манифеסטי ხელს შეერთების ამ შემთხვევაში ქართლ-კახეთის სამეფოს რუსეთის იმპერიასთან, ეს манифеסטי წაკითხული იყო ტაძრებში და ყველა მღვდელმთავარს დაევალა ამ манифеסטზე ეკადაგა, ესაუბრა მღვდელთან. გარკვეულწილად სასულიერო პირები იყვნენ იდეოლოგიის ამ შემთხვევაში ცარისტული იდეოლოგიის გამტარი. სწორედ იგივე მეორდება დღესაც, ხომ? რუსეთი იმიტომ იყო ესეთი აგრესიული დამოუკიდებლობით გამოირჩეოდა და ეწინააღმდეგება უკრაინის დამოუკიდებელ ეკლესიას, ვინაიდან მას არ უნდა დაკარგოს გავლენა იმ ეკლესიით, რომელიც წარმოდგენილი არის დღესდღეობით უკრაინაში, მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებული. თუმცა ამ ომმა სრულიად შემოატრიალა სურათი, აი ეს ადამიანები, რომლებიც უკრაინის ერთიან ეკლესიასაც არ მიიჩნევდნენ მაგალითად კანონიკურად, ჰქონდათ რაღაცა პრეტენზიები მათ ერთ-ერთ პატრიარქთან, რომელიც დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა, დღეს გაუჩნდათ წუხილები, თუ რა დამოუკიდებლობა ჰქონდათ მათ წარსულში და დაახლოებით 20-მდე ეპისკოპოსი უკვე აღარ იხსენიებს მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებული უკრაინაში, აღარ იხსენიებს პატრიარქ კირილს და თვითონ მიტროპოლიტი ონუფრი, რომელიც წარმოადგენს მოსკოვის საპატრიარქოს უკრაინაში, ის საუბრობდა, აი ომი როდესაც დაიწყო, ის საუბრობდა კაინის ცოდვაზე. მან მოიხმო ბიბლიური ისტორია, როდესაც კაინი კლავს აბელს, თავის ძმას, და თუ უკრაინა და რუსეთი ეს არის ერთმორწმუნე ერი და ძმები არიან, ამ შემთხვევაში ჩვენ თვალყურს ვადევნებთ მიტროპოლიტ ონუფრის მოიხმო, თუ როგორ კლავს ერთი ძმა მეორე ძმას. ძალიან საინტერესო არის თვითონ ახლა შექმნილი უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია როგორ შეხვდა ამ მძიმე მოვლენას, ამ რუსეთის სამხედრო ექსპანსიას. ისინი გაცილებით მომზადებულები და გაბედულები იყვნენ, მათ შორის რუსეთის პოლიტიკური რეჟიმის კრიტიკისათვის. ისინი საზოგადოებას უკრაინის ხალხს ძალიან ხარში უდგანან, მათ შორის ეს არის სოციალური მსახურება, ნუგეშის თემა და უშუალოდ ეპიფანეს მიტროპოლიტი ეპიფანე ყოველდღიურად მიმართავს მორწმუნეებს. ყოველდღიურად ცდილობს იყოს უკრაინის სამხედროებთან, რომლებიც იცავენ თავიანთი ქვეყნის სუვერენიტეტს. მან მიწერა რუსეთის პატრიარქ კირილეს და მან მოსთხოვა, რომ ომი გაჩერებულიყო და პატრიარქს ამოეღო ხმა ამ ძმების მკვლელობაზე, ერთმორწმუნე ქრისტიანების მკვლელობაზე, და ამავდროულად მას თხოვა, რომ რუსი ჯარისკაცები, რომლებიც დახოცილები არიან და უკრაინაში არის მათი ცხედრები, რომ მიეღო მონაწილეობა, რომ ისინი გადაესვენებინათ, ვინაიდან მათ მშობლებს მისცემოდათ საშუალება დაეტირებინათ ეს ჯარისკაცები. ძალიან ჰუმანური აქტი იყო ეპიფანეს მხრიდან, თუმცა არანაირი რეაგირება არ მოყოლია პირიქით. აი ეკლესიას ახასიათებს ესეთი მოცემულობა, მას აქვს წინასწარმეტყველური პროფეტული ამოცანა, გზავნილი, რომ კრიტიკულ მომენტში სწორი პოზიცია დაიკავოს და ერთადერთი იარაღი, რაც აქვს ეკლესიას, ეს არის ლოცვა და სიტყვა. და სწორედ ეს სიტყვა, რომელიც გარკვეულწილად ყველანაირად სამართლიანი იყო ეპიფანეს მხრიდან, ის მან პირდაპირ შეადარა ვლადიმერ პუტინი, ნაციონალ-სოციალისტების ლიდერს გერმანიაში, აღზევებს ადოლფ ჰიტლერს. ნენ პუტინი იქცა დღესდღეობით მისი გადმოსახედიდან აი ესეთ პიროვნებად, რომელიც ხოცავს უკრაინელებს და ხოლო რუსეთის პატრიარქი ამ შემთხვევაში, რომელიც მოიაზრებს უკრაინას ერთიანი რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ნაწილად და მის იურისდიქციად ონუფრის სახით წარმოდგენის, ფაქტიურად ხელს აწერს ამ ადამიანების სამ სამხედრო ექსპანსიას, რომლის შედეგადაც ათეულობით, ასეულობით ადამიანი იღუპება, მათ შორის სასულიერო პირები. ჩვენ ხედავთ განგრეულ ტაძრებს სოციალურ ქსელში უკვე ვრცელდება, თუ როგორ მოურიდებლად იბომბება და ინგრევა ტაძრები უკრაინის ტერიტორიაზე. მათ შორის რუსმა სამხედროებმა მოკლეს ერთი სამხედრო კაპელანი, სასულიერო პირი. უკრაინის ეკლესიას იგივე მოცემულობა უდგას, რაც ჩვენ ქონდა 1917 წელს, როდესაც გამოაცხადეთ საეკლესიო დამოუკიდებლობა. თავს არიდებს ერთ-ერთი მიზეზი, ეს არის რუსეთის მხრიდან მუქარა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონებში ეს
საეკლესიო სეპარატიზმის უფრო გაღვივების. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის ეკლესიის სასულიერო პირები შედიან ამ ტერიტორიაზე და ჩვეულების სამეფო ისინი აღასრულებენ ღვთისმსახურებას და მათ შორის აფხაზეთში ერთ-ერთ დაჯგუფებას, რომელიც თავს აცხადებს დამოუკიდებელ ეკლესიად და იბრძვის საეკლესიო დამოუკიდებლობისათვის, რუსეთის პატრიარქი მხარს რუსეთის ეკლესიამ მხარს უჭერს, ხო, ირიბად, შეიძლება ეს პირდაპირ არა. ორი წლის წინ იყო რუსეთის საეკლესიო საკითხებში საგარეო საქმეებს ვინც კურირებს მიტროპოლიტ ილარიონ ალფევი, საუბრობდა ასევე შანტაჟის ენით, მათ შორის აფხაზეთთან დაკავშირებით და ფაქტიურად ირიბად დაემუქრა საქართველოს ეკლესიას. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენს ეკლესიაში არის პოზიციები გაყოფილი, ხო, რაღაც სასულიერო პირების ნაწილმა რაღაც გარკვეულწილად გაბედულად ისაუბრა, სოლიდარობა გამოუცხადა უკრაინელებს. არის ასევე რაღაც ნაწილი სასულიერო პირების, რომლებიც ფაქტიურად ვერ ბედავენ ხმის ამოღებას, ანუ სულაც პირიქით მათ აქვს გარკვეულწილად რაღაც კუთხით უნება რუსულ მართლმადიდებლობის მიმართ, ამ შემთხვევაში რუსულ პოლიტიკურ მართლმადიდებლობის მისამართით და პირიქით უკრაინელებს და დასავლეთს ადანაშაულებენ ამ სამხედრო ესკალაციისა და რუსეთ-უკრაინის ომის მიზეზებად მოხდა ხოლმე. ასევე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან სუსტი იყო ჩვენი პატრიარქის და მათ შორის მიტროპოლიტის შიოს ქადაგება, გარკვეულწილად იყო სამშვიდობო პარაკლისი გადაიხადეს ამ კვირას და რაღაც ჰუმანიტარული დახმარება, რაც თავისთავად დასაფასებელია, თუმცა არ არის საუბარი აი მნიშვნელოვანის გზავნილზე, რაც შეუძლია საქართველოს ეკლესიას. ეს არის საეკლესიო დამოუკიდებლობის აღიარებაში ხარიში დაუდგეს ახლად შექმნილ უკრაინის ავტოკეფალურ ეკლესიას. ხშირად გამიგონია, რომ აი თუ აღიარებთ უკრაინის ეკლესიის დამოუკიდებლობა, შემდგომ ჩვენ არის აფხაზეთის საკითხი, წამოიწევს მათ შორის ცხინვალის რეგიონში, წამოიწევს საკითხი რუსეთის ეკლესიამ შეიძლება მიიერთოს. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ არანაირი უფლება არ აქვს მოსკოვის საპატრიარქოს, რომელიც დღევანდელი ფორმით როგორც ისახავს ეს 1953 წელს უშუალოდ სტალინის მითითებით შექმნილი განყოფილება, ეს ინსტიტუტი დღეს როგორც ფუნქციონირებს, რა გზავნილებიც აქვს, ეს არის სრულად შექმნილი, აი საბჭოთა მემკვიდრეობა არის, ხო, იმ პერიოდში ფაქტიურად როდესაც სტალინმა შექმნა მოიხმო სამი მიტროპოლიტი მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, ფაქტიურად ისინი წარმოჩინდნენ როგორც რეჟიმის მხარდამჭერი, გარკვეულწილად საბჭოთა რეჟიმის მხარდამჭერი, ვინაიდან ერთ-ერთი ცნობილი ანტისაბჭოთა სასულიერო პირი პაველ ადელგეიმი საუბრობდა თავის წიგში, თავის მოგონებებში საუბრობს, რომ 60-იან წლებში მაგალითად რუსეთის მოსკოვის საპატრიარქო სამხრეთ აფრიკაში რასიზმს გმობდა, თუმცა თავის ქვეყანაში ვერ საუბრობდა მართლმადიდებელი ქრისტიანების დევნაზე, დაძრების დახურვას და ასე. ასე გაგრძელდა 90-იან წლებში, თავისთავად შეიცვალა ეს მოცემულობა და დღესდღეობით ჩვენ ხედავთ, რომ მოსკოვის საპატრიარქო პატრიარქი კირილი და გავლენიანი სასულიერო პირებით სრულად მსახურებაში არის ამ შემთხვევაში ვლადიმირ პუტინის იდეოლოგიურ ხაზთან. ჩვენ ვერ ნახავთ ამ ომის ფონზეც კი ერთ კრიტიკულ ტექსტს უმაღლესი იერარქებისგან, მათ შორის რუსეპისკოპოსებისგან, უშუალოდ რუსეთის ტერიტორიაზე. მაგრამ რა თქმა უნდა, იქაც არიან სასულიერო პირების ნაწილი, რომლებმაც ხელიც მოაწერეს, რომ ომის შეჩერების მოთხოვნას და ასე შემდეგ პეტიციები დგება. თუმცა მათი ხმა ძალიან სუსტია და ისინი ამავდროულად პატრიარქ კირილისაგან საეკლესიო სანქციებს დაეკვირდებიან. ეს არის რაღაცა მონოლითური სხეული მოსკოვის საპატრიარქო, რომელიც სულ მუდამ ცდილობს იყოს აი კრემლის პოლიტიკური მიზნების ხარდამჭერი და შემსრულებელი. და ამის ძალიან კარგი მაგალითი არის, ჩვენ ხედავთ ფოტოებზე, როგორ აკურთხებენ რუსი სასულიერო პირები იარაღს, ტანკებს და ამავდროულად ჩვენ ნახავთ, სულ ერთი წლის წინ დაახლოებით გაიხსნა მოსკოვთან ახლოს რუსეთის მთავარი სამხედრო ტაძარი. ეს არის ძალიან დიდი კათედრალი, საკათედრო ტაძარი, უზარმაზარი თანხები დაიხარჯა. ეს არის ფაქტიურად, რომ შეხვალთ, ეს არის მთელი დიდებულების წარმოდგება, რუსული მილიტარისტული იდეები, რომელიც მან უნდა განავრცოს მის მეზობლებთან მიმართებაში და ამ ტაძარში ჩვენ შევხვდებით ერთ-ერთ ფრესკას და ამ ფრესკაზე ჩვენ ხედავთ რუს სამხედრო ჯარისკაცებს, რომლებიც იყვნენ
აფხაზეთის კონფლიქტშიც ჩართული, მათ შორის ცხინვალის რეგიონში და უკრაინაში, დონბასში და ლუგანსკში. აი ამ ფორმით ცოცხლობს დღეს ერთმორწმუნე რუსეთი და მოსკოვის საპატრიარქოს თავისთავად ყველა რუს სასულიერო პირზე არ საუბრობ, თუმცა მოსკოვის საპატრიარქო დღეს აი ჩვენ ხედავთ ომს, მაგრამ პატრიარქი კირილე და არც სხვა გავლენიან სასულიერო პირები არანაირ აი ცდელობაც კი არ არის რომ გარკვეულწილად აი რაღაც კრიტიკული პუნქტები, კრიტიკული ხაზები, წითელი ხაზები მაინც გადაკვეთოს პუტინთან მიმართებაში, რასაც ის ჩადის უკრაინელებთან. უკრაინელების მისამართით.